მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000, როგორც ხედავთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი საიძე არის ZERONO. აი აქ უნდა ჩაწეროთ ZERONO და ვინც გამოიყენებთ და გააქტიურებთ, დაგეცხებათ 10% ნებისმიერ დეპოზიტზე, გაჩექებთ 50 ცენტს, ვინც პირველად იქნებით საიტზე, ასე გვექვს გათამაშება, სადაც აი ხა ესე ძალიან მარტივად აი ამ 10 დოლარიანს დავწევ მე. მოდი რამდენზე დავწიოთ. ეს ცოტა ძვირიანია, 800 დოლარიანია და მოდი იყოს 7 დოლარზე. 7 დოლარზე იყოს. 7, 5, 3 დოლარზე გვაქვს 2-2 დოლარია სხვაობა, ხო? 7 დოლარს თუ დავდეპოზიტებთ, აი ამ სამი სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. ეს ძალიან მალე უნდა გათამაშდეს უკვე. გისურვებთ წარმატებებს, როგორც მოგეხსენება წინა ვიდეოში გვქონდა გათამაშება, სადაც 33 დოლარიანი ვაუჩერი გათამაშდება ეხლა რენდომაიზერი მომზადებული მაქვს, ერთი დაჭერა უნდა და ამოაგდებს იმ ერთ გამარჯვებულს და დავუკავშირდები გადავცემ. და რო გადავცემ, აი აქ ჩაწერს იმ კოდს და დაერიცხება 33 დოლარი. ხო. აგერ არის ეს, აბა მიმოიგო. გიორგი ტარუაშვილი, მე ვიგებ, всё, აზრი არა აქვს. ჩემი მოგესალმებით მეგობრებო, სად არის აბა? მაგარი კაცი ხარ, გენაცვალე. ეს ჩვენ ჯეტიადან ჯიგოა. დავაი. ეგ არის. ესეც გათამაშდა შემდეგი. რამოდენიმე ვიდეოში კიდე გვექნება, რამოდენიმე აქვს ეს ვაუჩერები და ყოველ ვიდეოში რო არა, რამოდენიმე ვიდეოში ერთხელ გავათამაშებ და აი ესე თქვენ შეგიძლიათ რომ მოიგოთ იმ გათამაშების გარდა აი ესეთი ვაუჩერები 33 დოლარიანი. ხო, სანამ ეხლა ჩვენ გადავალთ кейსების გახსნაზე, ორი სიტყვით გეტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ, გააქეშოთ, ან შეგიძლიათ გადაცვალოთ თქვენი მობეზრებული ძველი სკინები, ან შეიძინოთ და ტრეიდზე გვაქვს 35%-იანი ბონუსი. პრომოკოდი ZERONO, რა თქმა უნდა. კარგი. ეხლა შეგვიძლია წყნარად მივხვდეთ უკვე ჩვენ case openings. მოდი დავიწყოთ, არ მინდა ესენი რა. ესენი არ მინდა. ხო, ესეც რავი, ვისაც გინდათ გამოიყენეთ ეს კოდი, აი აქ არის, აი ეს კოდი შეგიძლიათ გამოიყენოთ, უფასოდ დაატრიალებთ და შეიძლება ესეც დააგდოთ. ან ეს, ან ეს, ან ეს. ხო, დავედით. სად დავარ ძმა? ეგრევე ხო არ დავა, აი ეგრევე ორი ცალი, ნანა ხუი. შენ დედა. ნუ აი ამას ხო ჯობია. არ ჯობია მთლად. მოდი ლუნარი იყოს ორი. კაროჩე ორ ორს ხსნი ყველაფერს, იმიტომ რომ ორს რო ხსნი უკეთესია რა. ფულ ინჟექტორი რაღაც. 15 დოლარი. ორი. აბა ეს ახალი кейსიც გავხსნათ ორი ცალი. პატარა პროფიტი გვაქვს, ელეგანტი ორი. რამე დაგვიგდე ეხა. ნერვები არ მომიშალა. რაღაცა პროფიტებში ვარ ხალხო და რა ხდება? აქაც არა, აქ ვერა. ეს არ ღირს მთლად ძვირი. Divine ორი ცალი. ეს რა ღირს? 118 მშვენიერი. რადიაცია გავხსნათ, მოდი ორი. და 325 დოლარის არა, ოპ, რა ეღიდება ეს ძვირი, არ ეღიდება. 65. დედა ვატირე. კარგი, მოდი ერთი 125-იანი გავხსნათ აი ეს. ბოდიში. ამანაც ვერაფერი ვერ დაგვიგდო და 200 დოლარი დაგვრჩა ზუსტად. ეხა მე გავაკეთებ პატარა case battles, სადაც ჩვენ შეგვიძლია რომ ძალიან ჩვეულებრად რაცხა მოვიგოთ. საიდან მოყოლებული? კაი, მოდი დავიწყოთ. სად არის ბიჭო ეს? აგერ ელეგანტი. ეს ეს და ეს რამდენი დოლარია? 82, კიდე გვაქვს 120 დოლარის თემა. ლუნარი, დივაინი და ერთი 38 დოლარიანი რამე. და იყოს მოდი აგენტები, არ გვინდა ჰიდრა. ეგაა. აი ეს. Free weight-ი, ხო, ბოტებთან კი დავიწყებთ. 7 кейსია. მიქაელი ჩავსვათ. მიდი ეს მოგვაგებინე, წამგვიღებინე, ეგ კაი აპგრეიდი და ეგაა რა. აქ ხო ნაღდად მოგება გვინდა ეხლა იმ დღეს რა გამომივიდა იქ. ო, მე მივიყარე ცენტები და იმას დავუკვირდე დოლარებიანი. აჰა. აა, ამასაც ვინმე დოლარიანი დავუგე. უფრო ძვირიანი დავუდო კიდე. ეს ხო ერთნაირებია, მაგრამ უფრო ძვირი იქნება იმისი. კი ბატონო, ცენტებით. მომწონს. კი ბატონო, ეს უფრო ძვირი ღირს უეჭველი ვიცი. ო არა, მე ვიგებ, ხალხო. ვაიმე, რა ღირს ესე 4? 68 დოლარი. ანუ რაც შევიტანე, იგივე მოვიგე? ღმერთო ჩემო. კაი, წამო აპგრეიდში. თორე გავითილთები ეხა. აქ უნდა ჩავპროფიტდე ეხა. 5x მარცხნე. არა ვა. მაგრამ ცდად ღირდა. ცდად ღირდა. კარგი. აბა ესენი 78 დოლარი, მოდი 100-ზე ავიდეთ. 2x და ეხა უკვე წესი და რიგით მარჯვინ უნდა დაავედოს. კი ბატონო, მარჯვინ გვაქვს 234 დოლარიანი. აი ეხლა უწევს ესეთი რაღაცა, ნახეთ. ესე, ესე, ესე და ესე. ო, ეს ვერ დავაგდე. ეს ისევ მარჯვნივ დააგდო. ეს უკვე ღოვრიშვილობას აქვს ადგილი. ეს რამდენი გვაქვს? 400, 2x. ბეთელსქარედი მარცხნივ. კი ბატონო. გადადი, გეხვეწები, გადადი, გთხოვ! ვაიმე, ვაიმე, ერთი მილიმეტრი. ერთი მილიმეტრი. ეს საიდან მაქვს? რაღაც ქამბექის უნია, მას ერთ წამით ხო? ერთ წამით მოცადეთ. ერთი წამი, რაღაცა მე შემილია. არ გვაქვს ხუთი და აი, კარგი, აპგრეიდი, S S S 2X და მარცხნივ. უნდა დააგდო მარცხნივ. კი ბატონო, ერთი არის. ეს არის 255 დოლარი. ეხლა აღგდებს მარჯვნივ, ოღონდ 1.5-ს. 1.5 და მარჯვნივ. კი ბატონო. აჰა, ეხა 2x მარცხნივ. ეხა არის 2x და წესი და რიგით მარცხნივ. კი ბატონო. არა, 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 სწრაფად დაიწყო თითქოს ტრიალი. რაღაც ქამბექი მინდოდა, მაგრამ არ გამომივიდა. არა უშავს. ვაუჩერი გავათამაშეთ. პრომოკოდი ზერონო. ქართულად არა, ინგლისურად. ზერონო. დაგერცხებათ 10% და 50 ცენტის გაჩუქებით მჭვრელად იქნებით და გათამაშება, რა თქმა უნდა, გათამაშებაშიც მიიღეთ მონაწილეობა. ეს უკვე გათამაშდა, ეს მალე გათამაშდა, იმიტომ რომ ბევრი მომხმარებელი და ცეცხლი უკიდია და რა ვიცი მოკლედ. და 700, კი არა და 800, 400, 400 დოლარიანი სკინები გვაქვს, 7 დოლარს რო დავადეპოზიტებთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას. ასე რომ უნდა იჩქაროთ, იმიტომ რომ მალე გათამაშდება ეს სკინები. რო გათამაშდება, კიდე დავამატებთ, რა თქმა უნდა. და დღეს დაგემშვიდობებით. კარგი იყო თქვენთან ერთად, მაგრამ უნდა დავიძინოთ, რომ მეძინება. პაკა.